საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი, გადმოდი ნათელ მხარეზე. ეს მომხიბვლელი გოგონა ანა კაცაძეა. ვნახოთ სიმღერასაც ასე შარმიანად თუ შეასრულებს. გამარჯობათ, აბა წარმოგიდგინეთ თავი თუ შეიძლება. კაცაძე ანა. რას გვიმღერებთ? Don't Speak-ით დავიწყებ. კი ბატონო. You and me, we used to be together every day together, always. It looks as though you're letting go, and if it's real, I don't want to know. Don't speak, I know just what you're saying, and I don't need your reasons. Don't tell me 'cause it hurts. მადლობა. ნუ ყველა ადამიანი თავისებურად ლამაზია, მაგრამ არსებობს სილამაზის საყოველთაოდ აღიარებული სტერეოტიპები და როცა ასეთ სტერეოტიპებში ჩამჯდარი გოგონა შემოდის, ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ასეთი ლამაზი, ძალიან მინდა ხოლმე, ალბათ აქედან საერთო სურვილის გამოხატვა, რომ ნეტა კარგადაც მღეროდეს და ეს ის შემთხვევაა, როცა ყველაფერი არის კარგად. ჩემგან კი გაქვს. ჩემგანაც კი. დიდი ძალიან დიდი მადლობა. აი. მადლობთ. მიშა მშვილდაძის მოხიბვლა ანას არ გაუჭირდა. მას ოქროს ბილეთი და კიდევ ძალიან ბევრი კომპლიმენტი აქვს. მიშა, რა ბედნიერი იყავი შენ არ იცი.